12 სტუდიაში ნატა ასათიანი მუშაობს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა წარსულში სხვადასხვა მძიმე დანაშაულისათვის ნასამართლები ტარიელ ფოცხვერია მეცახელა ტარასა დააკავეს. ფოცხვერია ამჟამად მეცხრე საავადმყოფოში იმყოფება, სადაც მკურნალობის კურსს გადის. ჩემი კოლეგა ბელა ზაქაიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ბელა, ცნობილია თუ არა რა გახდა ფოცხვერიას ხელახალი დაკავების მიზეზი? Diğer çöp ve sabret tarihel potxoriyas metzahelat tarasas mukurnal ekim zurab çiçuas rekortman agnishna patienti heçine şulis klinika şimotavse bulia at iunista ukomeore kuiram kurnalobis kurskadis ekimis kans xadebit mdgomareoba gamos ore bulia tumca medikosebis dakurubas kviris bolonde saçirovs patienti rekort ekima ganmarta tarihel potxoriya metzahelat tarasa xbasahis mukurnalobis kurskadis heçine şulis klinika şim. Მეცხრე საავადმყოფოში, ესე იგი მოთავსდა 10 რიცხვში. ამჟამად გადის მკურნალობა, სტაციონარულ მკურნალობას, მაგრამ მას გარდა ამ, ესე იგი პათოლოგიისა, კიდევ აქვს მთელი რიგი სხვა დაავადებები და ესე იგი პათოლოგიური ცვლილებები, როგორც უჯანთლავის ტრაქტი, ასევე ესე იგი არის, მინდა მოგახსენოთ, რომ არის ონკოლოგიური პაციენტი. Ჩინაშვილის კლინიკაში, სადაც ტარიელ ფოცხვერია სპეცრაზმელების მეთვალყურეობის ქვეშ გადის მკურნალობის კურსი, იმყოფებიან მისი ახლობლებიც, ოჯახის წევრებიც, თუმცა ისინი ჟურნალისტებთან კომენტარს არ აკეთებენ. ჩვენ ვიმყოფებოდით ქუთაისში ტარიელ ფოცხვერიას სახლშიც. როგორც მისმა ახლობლებმა განაცხადეს, გაკვირვებულები არიან პოლიციელების მხრიდან ფოცხვერიას დაკავების ფაქტით. ისინი აღნიშნავენ, რომ ტარიელ ფოცხვერია ორი კვირის წინ გათავისუფლდა პატიმრობიდან და მათთვის უცნაურია, თუ რატომ მოხდა ტარიელ ფოცხვერიას დაკავება. Ახლა მე ვისაჩი ერთი ბავშვი პარს დატოებული მარტო, ის არის მოსალო მეროკასალი. ხოდა ის არის ახლა ჩემთან მე იმას მიშოს და ოჯახი ნარალია. სხვა ცენტრთან ხო არ ხო? არა, მაგრამ მეუღლესთან. მეუღლე წასულია შენო და მე ახლა დავიცი როდ წავიდან ახლა მის მე არაფერი არ იცი მაგას. გამოსვლის შემდეგ აქ არ მოსულა? არა, რო გამოვიდა ორი დღე იყო და მესამე დღეს წავიდა, მაგრამ მე არც ცოლი შემქმნელებია ტელეფონზე და არც არავინ და არ ვიცი რომ იყო სამკურნალო, იგი ვიცი. ტარიელ ფოცხვერია შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა კანონიერი ქურდობის ბრალდებით დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით ფოცხვერია აღიარებს ქურდულ სამყაროს, ქურდული სამყაროს სასარგებლოდ აწყობდა ქურდულ გარჩევებს, იღებდა ეგრეთ წოდებულ ქურდულ გადაწყვეტილებებს, მითითებებს აძლევდა ქურდული სამყაროს სხვა წევრებს და მათი გავლენის ქვეშ მოქმედებდა. დადგენილია ასევე, რომ ბრალდებულს კავშირი ჰქონდა ქურდული სამყაროს მაღალ იერარქიულ საფეხურებზე მყოფ საზღვარგარეთ მცხოვრებ სხვა პირებთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ტარიელ ფოცხვერიას ბრალი ქურდული სამყაროს წევრობისათვის უკვე წაუყენეს. ჩვენ საშელახსრულების სამინისტროში გვითხრეს, რომ ტარიელ ფოცხვერია გაათავისუფლეს 3 ივნის ამნისტიის შედეგად. როგორც ცნობილია, ტარიელ ფოცხვერიას ექსტრადირება საქართველოში ციხის ბუნტის შემდეგ მოხდა. სწორედ ციხის ბუნტისთვის გასამართლდა ფოცხვერია, მას ბრალი ედებოდა, ერთ-ერთი ბრალდებული იყო ციხის ბუნტის საქმეში და ტარიელ ფოცხვერია უკვე დაკავებულია მეორედ პატიმრობიდან გათავისუფლებიდან ზუსტად ორ კვირაში. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ბელა ზაქაიძე საუბრობდა. პრივატ ბანკზე ყაჩაღური თავდასხმის საქმე გახსნილია. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა თბილისში გურამიშვილის გამზირზე მდებარე ბანკის ფილიალზე ყაჩაღურ თავდასხმაში ბრალდებული პირი დააკავეს. დაკავებული 10 ივნის პრივატ ბანკის თანამშრომელს იარაღით თავს დაესხადა, ფული მოსთხოვა. ბანკის თანამშრომელმა თავდამსხმელს წინააღმდეგობა გაუწია, რის გამოც დამნაშავემ ფულის წაღება ვეღარ შეძლო და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. Თბილისში გურამიშვილის გამზირზე მდებარე პრივატ ბანკზე ყაჩაღურ თავდასხმაში ბრალდებული პირი დააკავეს. ბრალდებული აღიარებს მის მიერ ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლით.
უკანონოდ მოპოვებული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების განადგურების თარიღი ცნობილი სავარაუდოდ იმ შეხვედრის შემდეგ გახდება, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს, მთავარ პროკურორს არჩილ კბილაშვილს და სპეციალური კომისიის წევრებს შორის შედგება. კომისია არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებით იქნება დაკომპლექტებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები კომისიის წევრებს იმ სქემას წარუდგენენ, რომლის მიხედვითაც უკანონოდ მოპოვებული ვიდეო და აუდიო მასალის განადგურება მოხდება. ასევე უწყდება კომისიას გააცნობს კონკრეტულად რა პერიოდში და რომელი სფეროს წარმომადგენლებზე ხორციელდებოდა მაკომპრომეტირებელი მასალის უკანონოდ მოპოვება. მაქსიმალურად უნდა შევქმნათ გარანტიები იმისათვის, რომ მომავალში მსგავსი რამ არ გამეორდეს. არავინ არ არის დაზღვეული, ამიტომ საჭიროა შეიქმნას ეფექტური სისტემები. Parul ჩანაწერებთან და უკანონო მოსმენებთან დაკავშირებული კანონპროექტი ამნისტიის შესახებ პარლამენტში უკვე ინიცირებულია პროექტში. ნათქვამია, რომ საქართველოს პარლამენტი ერთჯერადი დროებითი და განსაკუთრებული ღონისძიების სახით აცხადებს ამნისტიას. კანონპროექტის თანახმად სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან უნდა გათავისუფლდნენ პირები, რომლებიც ამ კანონის ამოქმედებიდან ერთი თვის ვადაში საგამოძიებო ორგანოებში გამოცხადდებიან და უკანონოდ მოპოვებულ ჩანაწერს ნებაყოფლობით ჩააბარებენ. ამ კანონით გათვალისწინებული ამნისტია ვრცელდება იმ პირებზე, რომლებმაც აღნიშნული დანაშაული 2012 წლის 31 დეკემბრამდე ჩაიდინეს. სამნიშნოვანი ინიციატივა, მე არ მინახავს შეიძლება კანონპროექტი, ამიტომ თავისთავად იდეა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საინტერესო არის და დარწმუნებული ვარ, რომ არავითარ პრობლემა მას არ ექნება. თუმცა უნდა ვნახოთ თვითონ კანონპროექტში რა წერია. პირადი ცხოვრების უფლების შელახვის შემთხვევაში იმ დანაშაულებზე, რომელიც ლახავს პირადი ცხოვრების თავისუფლებას, ამ მუხთან დაკავშირებით არის ინიცირებული ქალბატონი ეკაბესელიას პროექტი. უკვე ერთი საათია სასტუმრო ქორთიარ მერიოთში ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ ჩართულობის სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელებისა და არსებული გამოწვევების თემაზე მრგვალი მაგი დაიმართება. მასში მონაწილეობას სამთავრობო უწყებები, ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ექსპერტები იღებენ. იქ იმყოფება ჩემი კოლეგა თამთა ჯანაძე. თამთა, კონკრეტულად რა საკითხებს განიხილავენ მრგვალი მაგიდის მონაწილეები? ნატა, ამ ეტაპზე მე შემიძლია მხოლოდ დისკუსიის მთავარ მიმართულებაზე ვისაუბრო, რადგან დეტალური ინფორმაციას ვერ მოგაწვით იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურულია. რაც შეეხება დისკუსიის მთავარ თემას, ეს გახლავთ ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში სახელმწიფო ჩართულობის პოლიტიკის პროგრამის შემუშავება და შემდეგ ამის განხორციელება. შეხვედრის დაწყებამდე დისკუსიის მონაწილეები ერთხმად აცხადებდნენ, რომ შეხვედრის ფორმატი მათთვის აბსოლუტურად მისაღები და სასარგებლოა. ჩვენ დღეს ვიწყებთ ესეთი დისკუსიების სერიას, რომელიც შეეხება ოკუპირებულ რეგიონებთან ჩართულობის პოლიტიკის განხორციელების პროცესს. ეს იქნება ძალიან საქმიანი, კონსტრუქციული და ესეთი დახურული შეხვედრები, რათა იყოს ესეთი მართლაც საქმიანი და არა ასე ვთქვათ დასანახად გამართული, სადაც როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო სექტორს, საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლებსაც შესაძლებლობა ექნებათ ესეთ საქმიან ატმოსფეროში განიხილონ სადგურებართ ახალ ჩართულობის პოლიტიკის განხორციელების კვალობაზე, რა კონტექსტშია მოქცეული დღეს პოლიტიკის თვალსაზრისით ამ კონკრეტულად ჩართულობის პოლიტიკის განხორციელება. თამსაუდის მნიშვნელოვანია, ჩვენ რეგულარულად ვხვდებით არასამთავრობო ორგანიზაციებს და საექსპერტო საზოგადოებას. ეს ერთ-ერთი ამ ტიპის შეხვედრა, მე ყოველთვის მივესალმები ასეთ შეხვედრებს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ შეხედვებს წარმოადგენთ, მათ თავის კარგი გამოკვეთილი ხედვები გააჩნიათ, არის კრიტიკული დამოკიდებულება, ჩვენს მნიშვნელოვანია ასე გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ვითარება კვლავ დაძაბული რჩება. დიცსა და დვანში რუსმა ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვარი რამდენჯერმე გამოწიეს. გარდა ამისა, საქართველოს მოქალაქეების უკანონოდ დაკავების ფაქტებიც საკმაოდ ხშირია ამ რეგიონში. დიდი მადლობა თამთა ჯანაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაადებს თუ არა ვეტოს საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთ კანონპროექტს? საპარლამენტო უმრავლესობაში პრეზიდენტის მხრიდან კიდევ ერთ კანონპროექტზე დადებულ შესაძლო ვეტოზე საუბრობენ. უმრავლესობაში არსებული აზრთა სხვადასხვა ის მიუხედავად ისინი მიიჩნევენ, რომ ამ ვეტოსაც დაძლევენ პრეზიდენტის მხრიდან კი ამ საკითხზე საუბარი ნაადრევია, რადგან კანონპროექტზე მუშაობა არ დასრულებულა და შესაბამისად საბოლოო ვარიანტს საქართველოს პრეზიდენტი ჯერ არ გაცნობია. მიხელ სააკაშვილმა გუშინ სტუდენტებთან შეხვედრისას განაცხადა, რომ უმაღლესი განათლების შესახებ კანონს არსებული რედაქციით დამტკიცების შემთხვევაში ვეტოს აუცილებლად დაადებს. კანონი ჯერჯერობით
პარლამენტშია, მეორე მოსმენას ელოდება, იქნება დაელოდოს სააკაშვილი და ნახოს რა კანონზე ულაპარაკობს საერთოდ, რა კანონს მიიღებს პარლამენტი და იმის მერე გაკეთოს წინსწრები განცხადებები, რომ თურმე აუცილებლად ვეტოს დადებს. დისკუსიები გელოდება ამ კანონის გატანამდე ჩვენ წინ ყველას და ამ დისკუსიებს დაველოდოთ და მერე ნახოთ, ესე იგი ვეტო იქნება, ვეტოს დაძლევა იქნება თუ რა პროცესები განვითარდება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი ბრიუსელში გრძელდება. დავით უსუფაშვილი დღეს ევროპარლამენტის თავმჯდომარეს მარტინ შულც შეხვდება. გუშინ კი უსუფაშვილი ევროპარლამენტში საგარეო საქმეთა კომიტეტის სხდომაზე სიტყვით გამოვიდა, სადაც მწვავე შეკითხვებზე მოუწია პასუხის გაცემა. შეკითხვები ევროპის სახალხო პარტიის მხრიდან ძირითადად ვანო მერაბიშვილის დაპატიმრებას შეეხებოდა. Ევროპელი კანდელაკები მაგალითად ასე შემიძლია დავახასიათო, ანუ ისეთივე ერთგული მხარდამჭერები მიხეილ სააკაშვილის და მისი პარტიის, როგორც საქართველოსია მაგალითად ბატონი გიორგი კანდელაკი. მათი დრო პოლიტიკურ ცხოვრებაში მიდის ან წასულია საქართველოსთან დაკავშირებით. Ამ წუთებში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი გიორგი სიგუა კერძო სექტორისა და მედიის წარმომადგენლებს ხვდება. შეხვედრის დეტალებით თამარ ხურცია ჩაგვერთვება. თამარ, თუ წარმოადგინა უკვე ტურიზმის ადმინისტრაციის ახლად არჩეულმა დირექტორმა სამოქმედო გეგმა? ვაქციო ტურიზმი ეკონომიკის წამყვან დარგად, ეს არის მთავარი პრიორიტეტი იმ კონცეფციის, რომელსაც გიორგი სიგუა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ამ წუთებში კერძო სექტორსა და მედიის წარმომადგენლებს აცნობს. მთავარი პრიორიტეტი რჩება არსებული პროდუქტების განვითარება, ტურისტულის და ახალი პროდუქტების შექმნა. ასევე გიორგი სიგუა ამ წუთებში წარუდგენს ამ კონცეფციას, მას ასევე ყავს მრჩეველთა საბჭო, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად იხემძღვანელებენ და ჩამოაყალიბებენ ამ კონცეფციასა და მის განვითარების პერსპექტივებს. აქამდე სახელმწიფოს არ ქონდა არავითარი გეგმა და არავითარი სტრატეგია თუ საეთკი უნდა წავიდეს ტურიზმის განვითარება. ჩვენ შევქმენით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან არსებული მრჩეველთა საბჭო, რომელშიც შედიან ტურისტული ბიზნესის წარმომადგენლები. გუშინას ქონდა მათთან შეხვედრა და გვაქვს საწყობილი ძალიან კარგი კომუნიკაცია. ჩვენ ვართ ძალიან დინამიური და მოქმედი ორგანიზმი, რომელმაც მუდმივად უნდა იურთიერთობოს კერძო სექტორთან, უნდა იურთიერთობოს მომხმარებელთანაც. ასევე გამოქვეყნდა საერთაშორისო კვლევის პირველი შედეგები და 2013 წლის პირველი კვარტლის მიხედვით საქართველოში თბილისი კვლავ რჩება ყველაზე მიმზიდველ ტურისტულ ადგილად უცხოელი ტურისტებისთვის. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში თამარ ხურცია საუბრობდა. გიგა ლორთქიფანიძეს დღეს დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანტეონში დაკრძალავენ. მას მარჯანიშვილის თეატრიდან გამოასვენებენ. 100-ზე მეტი სპექტაკლისა და 4 ფილმის ავტორი 86 წლის ასაკში გარდაიცვალა. მარჯანიშვილის თეატრთან იმყოფება ჩემი კოლეგა თიკა წერეთელი. თიკა, რომელ საათამდე გაგრძელდება სამოქალაქო პანაშვიდი? Панашвили Марджанишвилис театрში გაგრძელდება 3 საათამდე. გიგა ლორთქიფანიძე ამ წუთას დასვენებულია მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე. სცენაზეა დამონტაჟებული მონიტორი, სადაც არის აჩვენებენ ფრაგმენტებს გიგა ლორთქიფანიძის ინტერვიუებიდან. აქ ძალიან ბევრმა ადამიანმა მოიპარა უკვე თავი. აქ არიან ცნობილი ადამიანები, გიგა ლორთქიფანიძის მეგობრები თუ უბრალო მოხალხეები, რომლებიც რეჟისორის შემოქმედებას იცავენ. გაუთავებელი იუმორი, გაუთავებელი ფანტაზიები, იდეები არ თავდებოდა ყველზე. და ესეთი წავიდა ცხოვრება არაჩვეულებრივი მასი და სიცოცხლის ფანტასტიკა მოყვარული. ბოლო წამიც კი სიცოცხლის სავსე იყო. წავიდა ცხოვრებიდან სიცოცხლის სავსე. ეს იყო ისეთი მოღვაწე, რომ არ იყო მარტო თბილისში შემოფარული. მან იცოდა საქართველოს ყველა თეატრში რა გასაჭირი იყო და რა ყოველთვის აქტიურად ჩაერმებოდა ხოლმე. ერთი კაცისთვის, რასაც ახლა მე ვლაპარაკობდი, კიდე ბევრს ვერ ვამბობ, ერთი კაცისთვის ძალიან ბევრია. მაგრამ გიგა ლორთქიფანიძემ შეძლო ამის დატევა თავის გულში. 12 საათიდან უკვე საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას საშუალება ექნება უკვე თეატრის სცენიდან გამოიმშვიდობოს დიდ რეჟისორს. 3 საათზე გამოსვენების დრო სიმბოლურად ის დასვენებული იქნება თეატრის წინ იმ ადგილას, სადაც 21 ივნის გარდაცვალებიდან მეცხრე დღეს გაიხსნება მისი სახელობის ვარსკვლავი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით იმ
ადგილა, სადაც 21 ივნის გიგალურთი ბანძეს გაუსწრებიან ვარსკვლავს, მე მიდამიშონე, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ადამიანს გარდაცვალების შემდეგ უხსნიან ვარსკვლავს, თუმცა როგორც გვითხრეს მერის წარმომადგენლებმა, გიგალურთი ბანძეს ვარსკვლავს გახსნა რეჟისორ სიცოცხლეში იყო დაგეგმილი და 21 ივნის ამ ადგილას გაიხსნა პასტორეთ ვარსკვლავი 3 საათზე, როდესაც გამოასვენებენ თეატრიდან სიმბოლურად ამ ადგილას დაასვენებენ და შემდეგ უკვე გადაასვენებენ დიდუბის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. დიდი მადლობა მარჯანიშვილის თეატრიდან ჩემი კოლეგა თიკა წერეთელი საუბრობდა. თბილისის ხელოვნების სკოლების დათვალიერება ფესტივალი დასრულდა ჟიურის გადაწყვეტილებით დასკვნით ღონისძიებაზე 200-მდე ბავშვი სამახსოვრო სიგელებითა და პრიზებით დააჯილდოვეს. ყოველწლიური ფესტივალი უკვე მესამედ ტარდება. ღონისძიების მონაწილეები 10 დღის განმავლობაში ხელოვნების ყველა დარგს წარმოაჩენენ და მიმოიხილავენ. ფესტივალის მიზანი საქართველოში ხელოვნების სფეროს განვითარებაა. სკოლების დათვალიერება ფესტივალი უკვე ტრადიციულია, სამი წელია ტარდება და უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ხელოვნების სკოლების მოსწავლეები ამ ფესტივალისათვის წლიდან წლამდე განსაკუთრებულად ემზადებიან, მასში მონაწილეობას იღებს 2000-ზე მეტი მოსწავლე და ეს არის ძალიან დიდი სტიმული მათთვის. მძიმე ინტოქსიკაციის შედეგად საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში კვლავ რჩება 180 სკოლის 5-12 კლასელი შემთხვევა სკოლის ბანკეტზე მოხდა. მოსწავლეებმა ძლიერ მოქმედი პრეპარატი ნარკოტიკული თრობის მიზნით მიიღეს. პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ირაკლი მამალაძე. ირაკლი, როგორია მოსწავლეების ჯანმრთელობის მდგომარეობა? მე შეგახსენებთ, რომ თავდაპირველად 6 მათგანი მოხდა რეანიმაციულ განყოფილებაში მძიმე ინტოქსიკაციით. ერთ-ერთი მათგანი გაიწერა. ამჟამად 5 მოსწავლე რჩება პირველ კლინიკურის რეანიმაციულ განყოფილებაში. ჩვენ ახლა იმ სკოლაში ვიმყოფებით, სადაც ეს მოსწავლეები სწავლობდნენ და ბანკეტი შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი. ანუ სკოლის პედაგოგები აცხადებენ, რომ ბანკეტმა 7 ვითარებაში ჩაიარა, სწორედ ამის შემდეგ მოსწავლეებმა ძლიერ მოქმედი პრეპარატი მიიღეს, სავარაუდოდ ნარკოტიკული თრობის მიზნით და ამის შემდეგ ისინი რეანიმაციულ განყოფილებაში მოხვდნენ. დილით მოხდა ეს ყველაფერი, არ ვიცი, ვიღაც 13 წლის ბავშვი შეუტანიაო და მიუტანია და დაულებიათ. ეს უკვე როდესაც ბანკეტი დამთავრდა და ეზოში გამხდარა ერთ-ერთი ცუდა და ვიღაც მეზობელს შეუმჩნევია ეს ჯერენაშვილი და დანარჩენი მოიკითხეს მერე. როცა სახლში მოვიდნენ ბავშვები უკვე დილით, კორპუსთან გახდა ცუდად ერთი, მერე მეორე და გამოუძახეს სასწრაფოს. გუშინ დაშავებულების ახლობლები აცხადებდნენ, რომ სკოლის მოსწავლეები თითქოს და 179 სკოლაში სწავლობენ, თუმცა ეს ინფორმაცია არ დადასტურდა და 5 მათგანი 180 სკოლის მოსწავლეები არიან. 2 მათგანის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა, ერთ-ერთ მათგანს დღეს გაწერენ. ჩვენ შეგნებულად არ ვასახელებთ იმ პრეპარატის სახელს, რომლითაც მოსწავლეები მოიწამნენ. ეს არის ძლიერ მოქმედი პრეპარატი, რომლის ჭარბი დოზის მიღების შემთხვევაში იწვევს 74 საათიან კომატოზურ მდგომარეობას და არის იმის შანსი, რომ შემთხვევა ფატალურად დამთავრდეს. ჩვენ ვაგზავნებთ ამ თემაზე მუშაობას და დაინტერესებულები ვართ მოსწავლეების ჯანმრთელობის მდგომარეობის. ამ ინფორმაციას უახლოეს წუთებში გადავამოწმებთ პირველი კლინიკურის რეანიმაციულ განყოფილებაში. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ირაკლი მამალაძე საუბრობდა.